Kartuli ოცნების წევრები გლდანში მცხოვრებ აფხაზეთიდან დევნილებს შეხვდნენ და კოალიციის პროგრამა წარუდგინეს. თავად დევნილებმა მათ საკუთარი პრობლემები გააცნეს და აღნიშნეს, რომ ამ პრობლემების მოსაგვარებლად წლების განმავლობაში არაფერი გაკეთებულა. დევნილები ამბობენ, რომ მცხოვრებმა მძიმე პირობებს შეუწევთ. Ძალიან ბევრი ადამიანია შეკრებილი, რომელიც ადამიანს აინტერესებს, მაგრამ გარკვეული შიში ფაქტორია. რაც მოვიდა სააკაშვილი და მისი გუნდი, სამართლებრივი, ეკონომიკური, სოციალური მდგომარეობა გაუარეს და ჩვენი. თუ არადა შემოდით და ნახეთ სოციალურ-ეკონომიკური ჩემს ბინაშიც და სხვაც და საერთოდ. 20 წელი აქ ხალხი ცხოვრობს და ერთხელ რაიმე თუ გააკეთეს აი სოციალური